პირდაპირეთ ეში ისევ 9-სათიანი ქრონიკის შემდეგ და დროა რომ ეთერი დაუთვოთ პარასკევის ტრადიციულ სამედიცინო რუბრიკას, რომელსაც წარუძღობა ჟურნალისტი ნატა ნიჟარაძე. სამედიცინო რუბრიკის სპონსორია GPC. სასარგებლო რჩევები თქვენი აქვთ იქისგან. მოგესალმებით, ეს არის საჭირო რჩევები GPC-სგან. რა თქმა უნდა, ზუდეთი კვება ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ დგება დრო, როცა უნდა დავამატოთ საკვები. როგორ უნდა მოვახერხოთ ეს? რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ბავშვს არ ქონდეს ალერგია, არ იყოს გართულებები და ყველაფერი დინამიურად ძალიან წნარად გადავიდეს ნორმალურ კვებამდე, ანუ რაღაცა შუალედური პერიოდისთვის აუცილებელია, რომ ბავშვს მივაწოდოთ ის, რაც მისი ორგანიზმისთვის იქნება აუცილებელი. განსაკუთრებით თუ გავითვალისწინებთ, რომ ეხა ზაფხულის პერიოდში ძალიან ხშირია ნაწლავური ინფექციები, რომ რამე არ შეყვეს, რაღაც ესე არ დაგვემართოს, ამიტომ ჩვენ გადაწყვიტეთ მოგვეწვია ადამიანები, რომლებიც კომპეტენტურად გვეტყვიან რა უნდა გავაკეთოთ, ან გვირჩევენ რა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ისე იოლად გადავიტანოთ ეს პერიოდი. თან საჭირო რჩევებსაც მოგაწყდიან. მე მინდა წარმოგიდგინოთ მაია ხერხეულიძე. ის არის მედიცინის დოქტორი, ექიმი პედიატრი და ასევე პედიატრი, ბავშვთა კვების მენეჯერი გვანცა არველაძე. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის. გაბატონო მაია, თქვენგან დავიწყოთ თუ შეიძლება. რა პერიოდში ხდება მიწოდება ბავშვისთვის კვების? როდის უნდა დავიწყოთ დამატებითი კვების მიცემა და რა არის ამისთვის აუცილებელი? რა უნდა გავაკეთოთ, რომ აი არ გამითარდეს რაღაც? თან ეხა ზაფხულია, მივდივართ და ბევრი რაღაცის წაღება, ბლენდერის, მიქსერის, იქ რაღაცა პროდუქტის კიდე ცალკე ძალიან ძნელი. თან თერმული დამუშავება კიდე უფრო რთულია. პირველ რიგში ალბათ როდის უნდა დავიწყოთ დამატებითი კვება, ამიტომ კვება საერთოდ უზარმაზარი მნიშვნელობა აქვს და განსაკუთრებით ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მზარდი ორგანიზმისთვის, ამიტომ რომ ეს პერიოდი, ბავშვობის პერიოდი, არა მარტო ფიზიკური ზრდის, არამედ გონებრივი ზრდის პერიოდია და აუცილებელი არის ყველა ის მიკროელემენტი, ნივთიერება, რომელიც ორგანიზმს ჭირდება, ამიტომ სხვა შემთხვევაში თუ განვითარდა დისბალანსი, ძალიან ბევრი პრობლემის წინაშე შეიძლება აღმოჩნდეთ, რომელიც მერე მომავალში სამწუხაროდ იჩენს თავს. ამიტომ ერთის თქვენ აბსოლუტურად სწორად ბრძანეთ. ძალიან მნიშვნელოვანი არის ზუზუთი კვება და ზუზუთი კვება 6 თვემდე, ანუ ეგრეთ წოდებული ჩვენ ვიძახით ხოლმე ექსკლუზიური ზუზუთი კვება, რომელიც ხელს უწყობს, რომ ყველა საჭირო ნივთიერება მიიღოს ბავშვმა, ხოლო 6 თვიდან, ვინაიდან მხოლოდ ქალის რძე, ან იმ შემთხვევაში, თუ ბავშვი ხელოვნურ კვებაზეა, ხელოვნური საკვები ვეღარ უზრუნველყოფს ბავშვს, მისთვის შესაბამისი ვიტამინებით, მიკროელემენტებით, ძირითადი მაკრონუტრიენტებით, ცილაც, ცხიმი, ნახშირწყალი, ამ დროს უკვე აუცილებელია დამატებითი კვება. დამატებითი კვება, ანუ ნახევრად მყარი საკვების შეტანა, რომელიც კონსისტენციითაც განსხვავდება რძისგან და ამიტომ თქვათ, გარდა იმ ფუნქციებისა, რომ ავსებს მთლიანად ბავშვის მოთხოვნილებას, მას გააჩნია კიდევ ის ფუნქციაც, რომ თქვათ, მოტორულ ფუნქციებს ანვითარებს, იგივე ფერმენტაციას, ფერმენტულ პროცესებს უწყობს ხელს, თქვათ, მეორე არის მნიშვნელოვანი მეტყველების თუ ხო ეს ღეჭვითი პროცესების ხელშეწყობა. როგორ უნდა დავიწყოთ? აი პირველი რძე არის ძალიან ხელი, შესაბამისად უნდა მივცეთ ალბათ, მე ესე მახსოვს, რომ როცა ჩემი პატარები იყვნენ, ვაძლევდით თხელს აკვებს, ანუ თხელით გადავდიოდით, რაღაცა ფაფები იყო, რომელსაც რა თქმა უნდა, ესე იგი პირველ რიგში უნდა იყოს ჰომოგენური, ძალიან თხელი, ეგრეთ წოდებული აი ხო პიურეს ესეთი კონსისტენციის საკვები, რომელიც შემდგომში ასაკის მომატებასთან ერთად თანდათან იცვლება, ხდება უფრო მყარი და შემდეგ უკვე შესაძლებელია რომ რაღაც დაკეპილი და დაჭყლტილი საკვები შევთავაზოთ. ერთ მაინც გავუსმევ ხას, აუცილებლად უნდა დავიწყოთ 6 თვეზე, იმიტომ რომ ძალიან ხშირი არის ხოლმე რაღაც პრობლემები, რომ თქვათ, არ იწყებენ 6 თვეზე, დედას გონია რომ შეუძლია, აქვს რძე, რაც თავარია, და ამიტომ შეუძლია რომ 8 თვემდე მხოლოდ ზუზუზე ყავდეს ბავში, ან თქვათ იგივე ხელოვნური საკვების პირობებში ბავში იზრდება და ამიტომ არ ამატებენ საკვებს, არ არის სწორი, იმიტომ რომ 6 თვიდან არანაირი აი საკვები, თქვათ, იგივე ხელოვნური თუ ქალის რძე სამწუხაროდ ბავშვის მთლიან მოთხოვნილებას არ აკმაყოფილებს და თუ ჩვენ 6 თვეზე დამატებითი კვება არ დავიწყეთ, ძალიან ხშირად ვითარდება ისეთი ნივთიერებების დეფიციტი, როგორიც რკინა დეფიციტი და რკინა დეფიციტური ანემია, თუთიის დეფიციტი, რომელიც ასევე ძალიან ბევრ პრობლემას გვიქმნის. ძალიან დიდი ბოდიში უნდა ჩაგეკითხოთ მაია, თუ შეიძლება, თუ დაუშვათ ბავშვს აქვს კარგი მომატება, ან მატება წონაში და დაუშვათ, თუ ეს ამბულატორიული გამოკვლევები გვიჩვენებს, რომ მას ყველაფერი წესრიგში აქვს, იგივე სისხლში, ანუ ჩვენ ხო ისედაც ვააკეთებთ ამას გამოკვლევებს. ამ შემთხვევაშიც აუცილებელია, ამ შემთხვევაშიც აუცილებელია, ეცეთ, არის ძალიან ბევრი კვლევები, რომელიც ჩატარდა, რომელმაც აჩვენა, რომ 6 თვეზე ეს არის აუცილებლობა უკვე, რომ დავიწყოთ დამატებითი კვება. აი ის, როდესაც თქვათ, რაღაც პრობლემაა, წონაში კარგად არ იმატებს, თქვათ, არის ძალიან დიდი ინტერესი, ზოგჯერ არის ხოლმე, რომ პატარა გამოხატოს ისეთ ინტერესს სხვები, რომ მიირთმევენ, პრაქტიკულად უვარდება და ცდილობს, რომ კი, საჭველი რომ გასინჯოს. აი ესეთ შემთხვევაში ექიმის გადაწყვეტილებით შესაძლებელია, რომ დამატებითი
მოგვიანებით იყובה 4 თვიდანაც დაიწყოს, მაგრამ აქვე უნდა ვთქვა, რომ არც ერთ შემთხვევაში არ უნდა დავიწყოთ 4 თვემდე, იმიტომ რომ ამან შეიძლება შექმნას გუჭდაწლავის ტრაქტის ძალიან დიდი პრობლემები, რომელიც შეიძლება მაშინვე არ გამოვლინდეს, მაგრამ გამოვლინდება მოგვიანებით. ეს ძალიან ხშირი პრაქტიკაა, იცით რატომ? იმიტომ რომ რაღაც პერიოდის წინ ჩვენ 2 თვიდანაც ვიწყებდით, თქვა ხილის წვენის დამატებას, რაღაცას იყო ეს პრაქტიკა, 2 თვიდან ვიწყებდით, მაგრამ მე აჩვენა კვლევამ, რომ არც ერთ შემთხვევაში აი 4 თვემდე დაწყება არ შეიძლება. ანუ ვთქვათ, არის რაღაც პერიოდი 4 თვიდან 6 თვემდე, როდესაც ექიმი წვიტავს, ამბავს ჭირდება უკვე დამატებითი ყובה თუ არა, ხოლო 6 თვიდან უკვე ყველა მშობელმა უნდა იცოდეს. ეს არის ისეთი პრინციპი, რომელიც ხო ვთქვათ, ანუ ექიმსაც არ ჭირდება ვთქვათ ამისი შეხსენება, უნდა იცოდეს მშობელმა, რომ 6 თვიდან დამატებითი ყובה უნდა დაიწყოს. უბრალოდ უნდა კონსულტაცია როგორ მიაწოდონ და რომელი საკვებით დაიწყონ. ძალიან ხშირად არის შემთხვევები, როცა მშობლები ამბობენ, რომ აი კარგია, როცა ჩვენ თვითონა ნატურალურ პროდუქტს რაჯობია. ნატურალურ პროდუქტის მომზადებული, ანუ მე სოფელში დავშეთ, ესეთი ტენდენციაც არსებობს, რომ სოფელში ჯანმრთელი ბავშვები არიან, იმიტომ რომ პროდუქტი ნატურალურია და ასე შემდეგ. და რატომ უნდა ვიყიდოთ მაგალითად ისეთი პროდუქტი, როცა არის მოხუფული, გამზადებული და ასე შემდეგ. განსხვავება რა არის? ამაზე გვესაუბრება გვანცა ბავშვების მენეჯერი, დიახ. კომპანია ასევე პედიატრი და დედა ორი შვილის. კომპანია GPC წარმოგიდგენთ ბავშვთაკვების შვედურ ბრენდ სემპერს. წარმოდგენილია დაახლოებით 70-მდე სახეობის დამატებითი კვების პროდუქტი. ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ეს გაერთიანებულია შვეიცარიულ კომპანია ჰიროუჯ გრუპში, რომელსაც გააჩნია საკუთარი სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტი და ყველა ამ პროდუქტის შემუშავება ხდება იმ კვლევების საფუძველზე, რომელიც ტარდება ამ ინსტიტუტში. არსებობს მოთხოვნები, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს დამატებითი კვების პროდუქტი. რა თქმა უნდა, უნდა იყოს ფართო ასორტიმენტი, რადგანაც ბავშვმა, რა თქმა უნდა, ასაკობრივად უნდა მიიღოს ყველა ის პროდუქტი, რომელიც აუცილებელია მისი ნორმალური დაგანვითარებისთვის. ეს არის ხარისხის და უსაფრთხოების მაჩვენებლები, ორგანოლეპტიკური თვისებები, რაც ამდა ჩვენ ხარისხზე ვილაპარაკოთ, თუ არ არის პროდუქტი გემრიელი, მისი სტრუქტურა არ არის ბავშვისთვის მისაღები, ეს ხარისხი ნაკლებად მნიშვნელოვანია ჩვენი პატარასთვის. და კიდევ ერთი მომენტი, ეს არის მაღალი ენერგეტიკული ღირებულება. შეიძლება თუ არა, რომ ბუნებრივ პირობებში ჩვენ მივიღოთ ზუსტად ისეთივე პროდუქტი, როგორიც არის ამ შემთხვევაში შემოტანილი თქვენი ფირმის. გააჩნიათ ისიც, რაზეც ვილაპარაკოთ, რა თქმა უნდა, შესაძლებელია ოჯახის პირობებში დამზადებული საკვების მიცემა უბრალოდ საწვალებელია და უნდა იყოს დაცული ყველა ის ნორმატივი. მაგალითად, რაც შეეხება მზას ადილებს, თქვა, თერმული გადამუშავების დროს იკარგება მიკროელემენტები და ვიტამინები. ხოლო აი აქ საწარმოო გზით დამუშავებული საკვების შემთხვევაში ყველა ეს ნორმა, ანუ რა საჭიროება ბავშვ არის გათვალისწინებული და უკვე ხდება მზა პროდუქტზე დამატება. გარდა ამისა, განიცდის ძალიან მკაცრ კონტროლს. კონტროლი იწყება ნედლეულის ეტაპიდან და გრძელდება მზა პროდუქტის სახით. ეს არის პროდუქტი, რომელიც არ შეიცავს საღებავს, არომატიზატორს, ხელოვნურ დანამატს, არსებობს სპეციალური მეურნეობა, სადაც ხდება ამ ნედლეულის მოყვანა, იწყება კონტროლი და ყველა ეტაპზე ხდება მიკრობიოლოგიური, ტოქსიკოლოგიური კვლევა. და უნდა ვთქვათ, რომ საქართველოშიც ხდება შემოწმება სამ პროდუქტში. ახალი კანონმდებლობით, აი მაგალითად ხორცეული, თევზეულის, თითეული ქილის შემოწმება ხდება, თუ რა ხარისხის კვებასთან გვაქვს საქმე. და მე გამიკვირდა, უბრალოდ მინდა, არის რაღაცა საკითხები, რომელიც აუცილებლად, რომელსაც აუცილებლად უნდა შევეხოთ, აღმოჩნდა, რომ საკვებმა შეიძლება გამოიწვიოს ალერგია. ამის გარდა არსებობენ ბავშვები, რომლებსაც აქვთ თანდაყოლილი დიაბეტი. ამ შემთხვევაშიც არის გათვალისწინებული ზუსტად ესეთივე ასეთი ადამიანებისთვის, ასეთი ბავშვებისთვის არის გათვალისწინებული საკვები. და კიდევ ერთი მომენტი უნდა ვთქვათ, რომ კურდღლის ხორცი, მე არ ვიცოდი, აღმოჩნდა, რომ ძალიან კარგია ადრეულ ასაკში ბავშვებისთვის. აი მაგალითად, ფაფები მიღებულია გადამუშავების თანამედროვე წესით, როდესაც მარცვლეული ინარჩუნებს ბუნებრივ სითბოს, ანუ არ არის შაქრზე ხარის ტენდენცია დიაბეტისკენ, წონის მატებისკენ, არ არის დამატებული შაქარი. ბიოორგანული ფაფა, რომელშიც არ არის საერთოდ არ არის შაქარი, დანარჩენ ფაფებში ძალიან მცირე რაოდენობით შეიძლება იყოს. ამიტომ ეს ბიოორგანული ფაფები ჩვენ შეგვიძლია ურჩიოთ თავისუფლად დიაბეტით დაავადებულ ბავშვებს. რაც შეეხება ხორცს ამ შემთხვევაში, როგორ უნდა გადავიყვანოთ ბავშვები უკვე ოდნავ სხვილ საკვებზე? ანუ ყოველთვის, როდესაც ვიწყებთ დამატებით კვებას, რა არის მნიშვნელოვანი? ერთი ეს არის, რომ ყოველთვის ვიწყებთ მონოკომპონენტურით, ანუ პირველად უნდა შევთავაზოთ ერთი პროდუქტი და არა ვთქვათ რაღაც პროდუქტების ნარევი უნდა შემოვიტანოთ თანდათანობით, სწორედ იმის გამო, რომ შევხედოთ, რომ ამ პროდუქტზე არ განვითარდეს ვთქვათ ალერგია ან რაიმე გვერდითი რეაქცია. და ასაკის მიხედვით თანდათანობით, ანუ ვიწყებთ თავიდან ბოსტნეულის პიურე ვთქვათ ერთი კომპონენტით და შემდეგ ხდება ამ ბოსტნეულის პიურის მრავალი კომპონენტით გამდიდრება, ვიწყებთ ხილფაფებით, რომ მერე ვამატებთ უკვე რა თქმა უნდა ხორცს და ასე შემდეგ. ანუ თუ ჩვენ შემოგვაქვს ოჯახური პროდუქტი, ოჯახის პროდუქტი, ამ შემთხვევაში ეს პროდუქტი მოითხოვს აუცილებლად შესაბამის დამუშავებას, ანუ აუცილებელი არის ან
ხორცს მანქანაში მისი ორჯერადად მაინც დამუშავება, ან თქვათ იგივე დაბლენდერება. ამ შემთხვევაში ეს ძალიან პრაქტიკული გამოდის. ამ შემთხვევაში ეს რა თქმა უნდა გაცილებით უფრო პრაქტიკულია და უფრო მარტივია, მით უმეტეს ისევე ძახის ზაფხულის პერიოდში, როდესაც დასასვენებლად მივდივართ და სადაც ძალიან ძნელია რომ ყველაფერი ეს გავითვალისო და ყველაფერი საოჯახო ტექნიკა დავიღო. ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენი დრო მოიწურა. ეს იყო საჭირო ჩვენები GPS-ისგან. მინდა კიდევ ერთხელ წარმოგიდგენოთ ჩვენი სტუმრები: მაია ხერხეულიძე, მედიცინის დოქტორი, ექიმი პედიატრი და ბავშვთა კვების მენეჯერი გვანც არველაძე, ასევე პედიატრი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ როგორ უნდა შემოვიტანოთ ახალი პროდუქტი ბავშვებისთვის და რამდენადაც ჩვენ ცნობილია ზუდუთი კვება ძალიან მნიშვნელოვანია და ორ წლამდე თავისუფლად შეგიძლიათ მისცეთ იმ დამატებების გარდა, რომელსაც ახლა ვისაუბრეთ. გემშთავებით მომავალ პარასკევამდე. ნახვამდის. დიდი მადლობა. სამედიცინო რუბრიკის სპონსორია GPC. სასარგებლო რჩევები თქვენი აპტიაქისგან. ჩვენ ცეთაში რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ ლიტერატურულ ღამეზე, რომელზეც დღეს საღამოს 7 საათზე წერალთა სახლი გვიწვევს, ასე რომ დაგვალოდეთ.